გამარჯობა. თუ კი თქვენთვის ახალ ტრიმერს ეძებთ, გვიყურეთ, ეს ეპიზოდი თქვენთვისაა. ტრიმერის შეძენისას აუცილებელია, რომ არჩევანი ხარისხიან და გამძლე პროდუქტზე გააკეთო. სწორედ ამიტომ დღეს ვალერას მოდელებს გაგაცნობთ. ვალერა შვეიცარიული ბრენდია, რომელიც უკვე 60 წელზე მეტია არსებობს და 83 ქვეყანაში იყიდება. ის მაღალი ხარისხის, მრავალფეროვან თავის მოვლის საშუალებებს გთავაზობთ და ამ სეგმენტში ერთ-ერთ მოწინავე ადგილზეა. ვალერას პროდუქციას ხშირად ნახავთ პროფესიონალი სტილისტების აქსესუარებთან ერთად, თუმცა მისი გამოყენება თქვენს თავისუფლად შეგიძლიათ. დღეს მე სამ სხვადასხვა ტრიმერზე ვისაუბრებ და თითოეული მათგანის უპირატესობებს გაგაცნობთ. ერთ-ერთ მათგანს კი საკუთარ თავზე გამოვცდი. მაშინ ასე, პირველი მოდელი Absolute Zero. ესე იგი, კომპლექტაციაში მოყვება რამდენიმე პირი, სავარცხელი, 1.5, 3 და 4.5 მმ. სპეციალური საწმენდი ჯაგრისი და ზეთი. პირველი რაც თვალში მხვდება, მისი პატარა და კომპაქტური ზომაა. ხელში ძალიან კომფორტულია და საერთოდ არ არის მძიმე. ეს ახალი თაობის ტრიმერია, რომელიც მარტივად უდგება ნებისმიერ კუთხეს და იაპონური უჟანგავი ფოლადის სამართლებლის დახმარებით სრული სიზუსტით ჭრის. გვაქვს 42 მმ-იანი სიგანის სამართლებელი. ჭრის სიგრძე თავების გარშე მხოლოდ 0.1 მმ-ია და ის ზუსტად ამიტომ ქვია Absolute Zero. ის უწყვეტი მუშაობის რეჟიმში 100 წუთამდე ძლებს, ბოლომდე კი 90 წუთში იმუხტება. ამას გარდა ტრიმერი შეგიძლიათ ქსელზე მიერთებულიც გამოიყენოთ. ამისთვის მას 3-მეტრიანი კაბელი მოყვება სპეციალური რგოლით, რომლის დახმარებითაც გამოყენების შემდეგ ტრიმერი შეგიძლიათ საკიდზე ჩამოკიდოთ. ერთი სული მაქვს, როდის გამოვცდი ჩემს თავზე და მოდი დრო. აგიბრუნდით შეცვლილი სტილით. ვალერამ ძალიან სუფთა დაიღო ჩემი წვერი, რაც ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ დაბალი წვერი მაქვს და ნამდვილად არ ველოდებოდი მსგავს შედეგს და მგონი ეტყობა შვეიცარიული ხარისხი. მეორე ტრიმერი X-Masterია. კომპლექტაციაში მოყვება 3 მოსახსნელი პირი, 5 თავაკი, სავარცხელი ჯაგრისი და სადგამი. ეს მოდელი იდეალურია თმისთვის და წვერისთვის. იაპონური უჟანგავი მეტალის ბასრი პირების დახმარებით სასურველი სტილის მიღება სრული სიზუსტით და მარტივად არის შესაძლებელი. როგორც ვახსენე, მოდელის კომპლექტაციაში მოყვება 3 სხვადასხვა ზომის პირი. პირველი, აი ამ პირის სიგრძე 4-დან 20 მმ-მდე რეგულირდება. პირების გარეშე კი მინიმალური ჭრა 0.8 მმ-ია. გარდა ამისა, ტრიმერს თმის შეჭრის სიგრძის რეგულირების 5 რეჟიმი აქვს, რომელიც სურვილის მიხედვით შეიძლება დაარეგულიროთ. ტრიმერის ელემენტი შეუჩერებლად მუშაობს დაახლოებით 100 წუთის განმავლობაში. იმუხტება როგორც შესაძლებლით, ისე მის გარეშე. ეს X კათია. შეფუთვაში მოყვება სავარცხელი, ზეთი, დანების საწმენდი ჯაგრისი, USB კაბელი, მის დასამუხტად თუ მანქანით მიდიხართ სამა დიდ გზაზე. X-Cut-ი წინა მოდელებთან შედარებით პატარა ზომაა და ბევრად უფრო ხელმისაწვდომი ფასი აქვს. დიზაინი ერგონომიულია, ხელში ჭერა კომფორტულია, კარგად იგრძნობა შვეიცარიული მასალის ხარისხიც, გვაქვს 32 მმ-იანი სამართლებელი, აქაც დანის პირები უჟანგავი ფოლადისაა. X-Cut-ს ჭრის სიგრძე 0.5-დან 15 მმ-მდე აქვს. ელემენტი 90 წუთს მუშაობს, მისი დამუხტვა შეგიძლია ქსელის გარეშეც და ქსელთანაც. ასევე თუ კი შორგზაზე მიდიხართ, ეს უკვე თქვი, მაგრამ გაგიმეორებთ, მანქანაში შეგიძლიათ დამხვდეთ USB კაბელის დახმარებით, რაც საკმაოდ კომფორტულია. თუ კი საკუთარი თავისთვის ან სხვისთვის კარგ პროდუქციას ეძებთ, მაშინ ვალერა უნდა აირჩიოთ. ეს თავის მოვლის საშუალებები დიდი ხნის მანძილზე გიერდგულებთ და საუკეთესო შედეგსაც მოგცემთ. ფასების ანახავად ეწვიეს ვიდეოს აღწერაში მოცემულ ბმულს. მე კი ამით დროებით დაგემშვიდობებით. ნახვამდის.